Ai ase, gminda rom საქართველოს ტრიუმფის მომენტები გაგიზიაროთ, ეს გახლავთ კარლო ვივარის საერთაშორისო კინოფესტივალი და ჯილდოს მისაღებად დარბაზიდან სცენისკენ მიეშურებიან ჩვენი გოგოები. ქართველი მსახიობები, თაკი მუმლაძე და მარიამ ხუნდაძე, რომლებმაც ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის მიიღეს ეს ჯილდოები ამ ძალიან მნიშვნელოვან ფესტივალზე და გვინდა რომ მივულოცოთ მათ, მივულოცოთ უკვე ჩვენ სტუდიაში. Ნამდვილად, ეს როლი შეასრულეს ფილმში ჩემი ოთახი, რომელიც ეკუთვნის სოსო ბლიაძეს და სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმია, რომელიც იყო მთავარ საკონკურსო ნაწილში წარმოდგენილი ამ ფესტივალის და რაღაცა ძალიან მიეწყო ქართული ტრიუმფები და წარმატებები და ძალიან მიხარია ესეთი საერთაშორისო მასშტაბის აღიარება, რომ მოიპოვეს ჩვენმა ქართველმა ადამიანებმა. Გილოცავ, ძალიან მიხარია, თაკი მსახიობის გარდა სცენარის ავტორიც არის და ორივე თანაავტორები ხართ სცენარის, სოსო თაკი მოგესალმებით. მადლობა. გილოცავთ ხალხო, მაგარია. Მოკლედ, ძალიან ვამაყობთ ეს დღეები, თქვენი ფოტოებით აჭრელდა სოციალური სივრცე საქართველოში, ძალიან ბედნიერები ვართ და დავიწყოთ ამბავი მოუყვეთ, როგორ დაიწყო, როგორ მიხვედით ამ ფესტივალამდე. ვიცი, რომ არ იყო დიდი მხარდაჭერა ბიუჯეტის თვალსაზრისით, საკმაოდ ბევრი შრომისა და შეფერხებების და ფინალი, ასე ვთქვა, და დაგვირგვინება ეს საერთაშორისო წარმატება. მინდა იწყებს ახი უთხრობას. ხო, ანუ ეს დაიწყო 2020 წლის ნოემბერში, როდესაც რაღაცა პანდემია ძალიან ესეთი იმაში იყო. ჯვინვარებდა, ეს თქვა. Და ნუ რაღაცა ყველა უსამსახურო, რაღაცა დეპრესიაში, ну ара театри ара кино ара марто ну ара арафери комендантის საათი და ასე შემდეგ და მაშინ რაღაც ეს მეგობრებმა გადაწყვიტეთ რომ გადაგვიღო ფილმი იქიდან გამომდინარე რომ არ გავგიჟებულიყავით გადაწყვიტეთ და ესე ვთქვათ ინსპირაცია იყოს სახლი რომელშიც ცხოვრობდით მე და მარიამი მარიკა სამწუხაროდ ვერ მომივიდა, მაგრამ ლონდონში ცხოვრობს ახლა და ნამდვილად ჩვენ სახლში არის გადაღებული, ანუ იმ ეტაპზე რა სახლში ცხოვრობდით ერთად და რაღაცა მქონდა სახლი, ორივე სახლობები ვიყავით და აქედან გაჩნდა ეგ იდეა, რომ რაღაცა გავუკეთოთ. ზუსტად და ეს ფილმი. ანუ კომენდანტის საათამდე აქ იკრიბებოდით და მერე მიდიოდა პროცესი. ან მანამდე კომენდანტის საათამდე მერე უნდა მოვრჩეთ ერთ-ერთი დედლაინები მქონდა ხოლმე ეგ, რომ კომენდანტის საათამდე ან კომენდანტის საათის მერე, ხო, რომ იქ ყოფილიყავით. თორე დანარჩენი არ ვიცი ძალიან ესე ვიყავი. ვიდრე ვიხილავთ ჩვენ ფილმს. მოგვიყვებით შინაარსი, რაზია ფილმი, რა ამბავს ვიყვება და რატო გახდა ეს მთავარი როლი, ესეთი საინტერესო როლები, უბრალოდ როგორ გადანაწილდა ეს ჯილდო ორ გოგონაზე? მე მგონია, რომ ყველაზე საინტერესო ისაა ის, რომ ლაპარაკობს ახალგაზრდა ქალებზე, ქართულ ახალგაზრდა გოგონებზე, მათ პრობლემებს ეხება და თან რაღაცნაირად ვესაძეთ, რომ ერთმანეთისგან განსხვავებული ტიპაჟები ყოფილიყვნენ და სხვადასხვა სოციალური ფენიდან, თქვა სხვადასხვა ის თბილისში ცხოვრობს, ცოტა სხვანაირი მეორე რეგიონიდან არის ჩამოსული და ამ სახლში ხვდებიან პირველად ერთმანეთს და მერე რაღაცნაირად იკვეთებიან და რაღაცა განსაკუთრებული ისეთი მეგობრული ურთიერთობა უყალიბდებათ და მე ჩემთვის მაგიტორი მნიშვნელოვანი რა აი ამ პრობლემებს და პრობლემებს საკითხებს ეხება, რასაც დღეს გავდივართ ნამდვილად ჩვენი ასაკის ადამიანებს. ნამდვილად. აი ხარ უყურებ ამ ახალგაზრდებს და აი ბურთი მებჯინება ყელში, იმიტომ რომ მიხარია, რომ ასეთი ჭკვიანი, ასეთი წარმატებული, ასეთი ენთუზიაზმით სავსე, რომ ბავშვები, ნუ ახალგაზრდები არსებობენ ბავშვათშორის წითელ ხალიჩაზე და დაბადების თაკის და ესეც ძალიან სიმბოლურია. Და ქმნიან ასეთ პროდუქტს, რომელიც მერე მათ სამშობლოს, მათ ქვეყანას, ცოტა ბანალურია, მაგრამ ეს ნამდვილად ასეა, გააქვს ფარგლებს გარეთ ჩვენი ქვეყნის, ახლა ქვეყნის აღიარებაც არის, რაც თქვენ მოიპოვეთ, ხო? Da, რანაირად ახერხებენ, თუ გინდა რაღაცის გაკეთება, ძალიან ალბათ გამოდის მერე, ხო? თანხის გარეშე, აბსოლუტურად დამოუკიდებლად, როგორ შეძელით ამის გაკეთება? Აი, ელემენტარული რაღაც აპარატურა, კამერა ხო ჭირდება ამას? ხო, ხო, აი, ისე
Vitru iram, zalen daguix mara, te erai incomit a film sirom, nu bici, ce ni mego prebiarian, da, guat xoves camera, iki de gam nero, nu arab, arab nara psari, gabe da camera, usat vera kira webdrin, da, ese guat xoves u bolt camera. Mai instruila de usat, da. Mai instruila de, zusta de se, eu sunt. Genios operatori, cau dar omel scanate bis care se igeb, da, am cu ala persoan, nu am guit enebia scanate, ba bro, practic cu ishu chiari, cam ok enebuli, da, tan mart oi cu anu asistenti sar, cau da, mart. Erti operatori. Dimitri de canosi, zici, romel, romel, sa se ve, romel, sa se gau, kete, ce împirul filmi, o tare sictili, da, tornike buhrașului, chmis regisorii, romelis, romelis, nu ai secunda, recorderi, erti bumi da ori petlicica, sahcida, tare, am urgat, ai luat asta, sam kacieni, sunt rau, trage gufida, taki da, marica, romelis, nu ai secunda, taki e cu costume, bishatuari da, hatur, nu, ai zamart, mi-ți trebuie, te-ai arașie, sa cum am pus, am pus și moții, tamaș, deda, ce-mi mama, ce-mi opil sidel, ce-mi opil simap, ce-mi șvils. Tak is da, romantic, ahla, sam cu alafer, sucă, roca este arsuli gamat stile, ba, mitora, roca este tip, este stil dosire, pa, filmistul este șenro, cu alaferi ca dat anili, ca cu sam filmistul, am gândit la romantic, ulia, profesiul lui Toal Sazrisita. Scoate joris, ucurabit, eganț, italii, halicis, fotoab, sușezi, le barom, dava, bruno, test, fotoab, da, la meze, bihart, da. Și eu, Gogonul, ai zis, adică, prijale, boli, procesi, o vala, pe reclamă, s-o copit, romarta, cartofilis, napcoi, nevis, nimidan, zida, nu se pute, italii, halicis, este vars, o obi, trup, prijale, bihart. Ce-a gătit? Mema, ce-a, i-am șem tocmai și tam un engor, o scapă, și s-a salient, din dimet, globa, unde mi-a avut hramarica, sprit, aneli, designeri. Helmacheti, cabari. Cameure, mace, iracle, rusate, situațiune, este IS. IS, sta da, hurla, deci, ce am zis? Zalien, zalien, din dimă, tot am dat o Da, bine, este o delt, oram romeli, moiți, oram romeli, luchit, cu aia. Ce am ca bebit cu naia. Hai să ies, chide, dragă, cu așa că se va hoța, lini se tipar sclavi rog ca gildo web, dragața, upro, ma asta ne ca aș scena, se hoa, am șec nebeb, se mă gui ca uita. Mă gui ca uita, mă gui ca uita. Mă gui ca uita, mă gui ca uita. Mă gui ca uita, mă gui Roab de Kita, cam o diodit, au ichetzi mele, dar mai este scrisă pe goci, la sahele, pe goare, pe țări, dar mi-am ieșit la Marica, să-i mai ce mi dai. O pe Suli da pneu. Mă pare că da cu auzit spana, mereu vreau ne bătit ro. Au și obașit țan cu partitul ăla, țan de țan. Mereu mă gismare rașe și zvon la ora to ora to. Ha, argi ora ora to. Da perdi. Ai am țina sitqobis me, rogori procesi țaxta, ხო? Filmis gadaqebas თქვენ თქვით რომ 7 თვე იღებით, ხო? Იმდენად პაუზები კონდათ, იმიტომ რომ იმიტომ Молодинები როგორი კონდათ? Აი ელოდით რაიმე მსგავს ესე თუცებ ურათებას. Საერთოდ არანაირი? აი რაღაც არის, ცოტა არჟონავს ამბავი. Როგორ ხდება? აი ამის უკან ფესტივალზე ფესტივალზე კი. აი სიმას რო გითხრათ მე ფესტივალამდე, ნუ ეს ფილმი როდესაც დავამონტაჟეთ და მე თვითონ ნახე, ნუ მივხვდი რომ Orive, Gogo, ar filmi, iar am dat, nu tau stau, mom sau zelen, ești filmi, ești narcisistul. Magram. E greu, mi-e greu. Ai și unii rogi, poate să-l gorisam, dar poate să-l dea tu cartiro. Magram, e greu, mi-e greu, mi-e greu, ai taki, nu vreau nahe filmi, sa hibebi, arjen, martla, și eu dare blebi, da, ai la asta e ghiciu, conde, da, festival zero, mohtit, ai sunt conduct, și nu, megonaru, taki, nu, taki, el tavarol, și. Nu, ai taki, sau poate, ai sa gusem sa hios, mi-e sunt conduct, și. Ai boz, i crociau de pe miro, halfman, nahada, nu, mi-e zidur, și pa se va bico, nu, ai magali, tot premier is dres, rodise, mi-e mi-e fost ca lui Warze, arte, bahol, ne-o, e greu, canși, ki, mi-e ca, rom, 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 morcea, este itreps, da, elo, da, halhi, mi-e adgrinder, a lasa, ori, tot, tași, mi-e crezut, da, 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 da,
ნამდვილი რაღაცა. Ატარა ქალაქია და ყველა ცნობს, იმიტომ რომ ყველა არის. Ატარა ქალაქია, მაგრამ იყო ძალიან ბევრი ხალხი, აი ეგ ის უნდა იყოს. Იყო ყველა, აბსოლუტურად ყველა კონტინენტიდან კინოკრიტიკოსები, ჟურნალისტები, მსახიობები, რეჟისორები ასე შემდეგ. Კაი, მოდი ახლა გითხარით რომ მოვასწროთ გეგმები ამ ფილმის, აგრძელებს თუ არა საფესტივალო ცხოვრებას და სად მიდიხართ შემდეგ? Გაჩვენოთ. Გიგაჩერება სად არის? Erevani არის შემდეგი გაჩერება, ხვალ მივდივართ. Ხო, ხვალ მივდივართ. Დიახლოსთან ხვალ პილოსანზე. Ნე ჯოშეა, ოკეი. მე უკვე არ უბრალოდ რაღაცები ვიცით, მაგრამ ესე არ შეგვიძლია. გითხრათ, წესით სხვა ფესტივალებზეც ვიქნებით და მთავარი არის რომ გვინდა რომ ბათუმის ფესტივალი ქართული მაყურებელი გადის და ხავს. სექტემბერში ბათუმის კინოფესტივალზე გვინდა რომ ვაჩვენოთ ეს ფილმი და და ბოლოს მინდა კითხოთ ოთარის სიკვდილი ახსენეთ თქვენი ფილმი, რომელიც ასევე ძალიან წარმატებული. მოკლედ შეეჩვიეთ მას გამარჯვებებს, იმიტომ რომ კინოფესტივალის გამარჯვებული გახდა ხო ჩვენთან ეს ფილმი და ამ ფილმთან დაკავშირებით გეგმები მოკლედ გითხარით, რა ხდება? ხო, ოთარის სიკვდილი სხვათა შორის, იმიტომ რომ ძალიან მალე მოხდა შარშან ოთარის სიკვდილი წელს ეს ჩემი ოთახი გეგონება რომ ვუდი ალენივით წელიწადში ერთ ფილმს უშვებ, მაგრამ ნუ ეს არ არის. ხო და ოთარი სიკვდილიც აგრძელებს საფესტივალო ცხოვრებას და ხო ოთარი სიკვდილი ახლა იტალიაში მივდივართ, ოთარი სიკვდილი მე ლონდონში. მაგას გვიმალავდი. მაგრამ ასევე კინოთეატრებში უნდა დადგეს ოთარი სიკვდილი ძალიან მალე და მაგასაც შეგატყობინებ. მეგობრებო, სამწუხაროდ დრო ძალიან ცოტა ხონდა დასრულდა ჩვენი გადაცემა, ვისაუბრებდი უსასრულო და მინდა რომ ბევრი წარმატება გისურვოთ და პირობა მომეცით რომ პირველი რო დააიღებ კიდევ ახალ პრიზს ჩვენთან მოხვალთ გადაცემაში. მადლობა თქვენ, მადლობა. კარგი ამბებით დავამთავრეთ და ძალიან დავისყეთ და დავამთავრეთ. Სულ ფიქრობთ იცით რაზე? ბილი აილიში საკუთარ საძინებელში რო წერდა სიმღერებს და ახლა რო სუპერ დუპერ ვარსკვლავი. აი ამაზე ფიქრობდი თქვენ რო გისმენდით, ასე რომ ფიქრობ რომ შესაძლებლობებს არ აქვს არანაირი სივრცეები, ასე რომ ძებები და რამე. გემში დაბები საუკეთესო სულელა.